გამარჯობა, დღეს მე წარმოგიდგენთ Extreme Car Driving Simulator-ს. დღეს ჩვენ უნდა გადავიღოთ Trial 2. უბრალოდ ერთი. ოდეშიც შემიშალა. აბა, მალე დავიწყებთ ჩვენ თამაშს. სად არის? აბა დავიწყეთ თამაში. ამ მანქანით იყოს. მოდით წავიდეთ და ვიპოვოთ. Trial 1. უკეთ პოვნა არ მოგიწევს, იმიტომ რომ მე უკვე თვითონაც თამაშობ და სუჟეტი რა გიცი რა სად არის? სუჟეტი ვერ იტყვი. ძალიან კარგად, მაგრამ გასაგებად ვიცი. დავიწყოთ. Start. მაგრამ ეს არაფერი არ არის. ეხლა ჩვენ გავაკეთოთ მანქანა და თან ვიაროთ. ეხლა აქ უნდა გავიდეთ. რაღაცა მემართება. ახლა ჩვენ თავი გაკეთეთ. საქმე არის რომ
ჩამოვედით. მე დღეს მინდა რომ აეროპორტიდან არის გადასახდომი და იქიდან გადავხტე. გავიხედოთ. მოდი ჯერ კიდევ საფრთხეზე. გადასახდომი. მოდი დიდი ნახტომი იყო. იმიტომ რომ ისტორია გადმოხდა ცოტა სკამერად. ისეთი გამოდეცა. ისტორია გამოდეცა. თვითონ გიგო. ცოტა გრძელი გზით
świeci. Od ma to garażu. Ayset minatı. Ne seçiyor da öğretimine gidiyor. Akıdan dergiler ayrıca sarı çıkmışı gidiyor. Ben ne oldu? Sakın. Zaliłem był video dał to. Wiem, że to by miał.